ნიჭიერის გენერალური სპონსორია Liberty ბანკის სადეპოზიტო სერტიფიკატი. მაღალი 18%-მდე სარგებელი ლარში. დღევანდელ კასტინგს შრი-ლანკელი მუსიკოსები გახსნიან. გამარჯობათ. გამარჯობათ. ჩვენ არის შრი-ლანკელები, სტუდენტები სამედიცინოზე, ჯგუფი კვადრა. რას შეგვისრულებთ? მიმბრძანეთ. რა მაგრები ერი? ძალიან მაგრები. მადლობთ. ბრავო! ბრავო! ძალიან ბედნიერი ვარ. იცით რატომ? არა მხოლოდ ჩვენ ვლაპარაკობთ ინგლისურად ცუდად ქართველები, არამედ სხვასაც შეუძლია ცუდად ქართულად ლაპარაკა. კარგი ბიჭები ხართ, ნიჭიერი ბიჭები ხართ. თქვენგან კაი პოზიტიური დამოკიდებულება მოდის და ჩვენი ნიჭიერი ჟიურის წევრები გიждდებიან აი ამ დამოკიდებულებაზე ყოველთვის, პოზიტივზე. მე მაგალითად დიდი სიამოვნებით გნახავდით მეორე ტურში, ოღონდ იმ დათქმით, რომ გააკეთებთ თქვენ მუსიკას, შეიძლება ქართულთან არეულს, მაგრამ უფრო სერიოზულს. მე გეუბნებით კი. თქვენ გაქვთ ჩემი კი? ჩემი კი? ოთხი ქართული კი, ოთხი შრი-ლანკელი. წარმატებები მეგობრებო. Thank you very much. შრი-ლანკელების ქართულმა ოპურმა ყველა პოზიტიურ განწყობაზე დააყენა. აბა გელოდებით. მეორე ტურში გელოდებით. ძალიან მაგრები ხართ, ძალიან მაგრები. ველოდებით მეორე ტურს და შრი-ლანკურ პოპურს.